მეექვსე ბ კლასი, აქ გონება, შიგნით მიძვრება ცეცხლი და ქონება, გოჩა და გაბი, ნიჭი არა, ეს მხოლოდ ზონებაა, შეიძლება ხვალ დადგეს, ეგ მხოლოდ წითელი ზღვარია. ისინი ღადაობენ შტერულად ვითომ ჭკვიანი, თვითონ ღამეებს ითვლიან, მე ვწერ ვარსკვლავთა ბანქოს კი, გონს არ მოსულან უკვე ფიქრობენ რეპზე, მაგრამ ბარი აქ არ ხდება ხმაზე. გაბის რეპი ფარჩაკია, გოჩას ქამბექი არ აქვს, ვერ გებულობენ სიტყვებში მარცვალი როგორ ისვრის დარტყმას. ხან კალამი ვაფეთქე, ხან ფურცელზე ამდუგდა სისხლი, სკოლაა? ეგ არაა კლასი, მენტალური ომია, გაგეგებ ან ნეტა შეგლეხო. არაფერს არ შვება ის სტილი რაც ცილზე დადის, მე დავხურე კარი ისე, როგორც ბოლოს სიტყვას ამბობს ფინალი. ფიქრები ჩემში პულსებად ფეთქავენ ფარულად, მათ კი მეფე ჰგონიათ თავი, ღადაობენ კარავში, გარეთ ველურ ქარებში. შენთვის უბრალო გაკვეთილია, ჩემთვის კი ცხოვრება ილეთია. მეექვსე ბ კლასში ფესვებს ვის დრო რომ მოვა, მე ზეცაც მივწვდები. ყველა მახსოვს ვინც მიყურებდა ზევით, მე ვწერ რეპს იმათ ჩასვლა ეშლებათ. გული ისაა რაც სიტყვებს ვკარნახებს, მე ვბარავ გზას შენ ყალბ ფლაკონს საყვარლად ატარებ. ილია დღეს მაკაცია, ხვალ კი მტერი, მის თვალები რომ შეცვალო უკვე სხვა სერი. ზურგი მრუდია, როცა მეგობრობა ხურავს კარს. მან ვერც მოიხდინა კაცი და ვერც დაფარა შიშის ნაკვალევი შორს, სადღაც შორს. ილია გგონია რომ მართალი ხარ შენ რომ ასე მექცევი, დღეს ძმა კაცია და ხვალ უკვე გეტყვით შენზე აღარ მახსოვ ხარ. მისი თვალები მუქი და გაბორძგუნი შენ ხვდები თუ კი გაყიდი მის მეგობრობის ძვლები გაცრუებულია. მარტო ეს ერთი სიტყვა ზურგში მწარედ რომ გვექცევა, როგორ გადავა გულ სხეულში თუ ეს ჟრუანტელი დარჩება. ჩვენ შორის ყველა ბარი ჩაგვდება სასწორში, ციხე გგონია რაც ჩამოაყალიბებს, მაგრამ დრო გაგიპარავს უკან. შენ ზურგში ჩაყრილ დანას მე მოხარშავ მელოდიად, ფურცელზე ვწერ მძლავრად მტერი ჩუმად მიიმალა. გოჩა და გაბი კი ისევ იცინიან ხმაურით, მაგრამ მე ვარ დინამიტი, ფიქრი ვერ დაიშლება. ილია მიციდა ორფერდად, ერთხელ ძმურად, მერე ორმოში, მაგრამ ჩემი ბარი ოდესღაც დაუბრუნდება ხმოვნად. მათთვის ეს სკოლაა, ჩემთვის საწყისი ტრასაა, საიდანაც აღმავალ გზაზე, არავისთვის აღარ მაღარხარა. შენთვის უბრალოდ გაკვეთილია, ჩემთვის კი ცხოვრება ილეთია. მეექვსე ბ კლასში ფესვებს ვიზრდი, დრო რომ მოვა მზეს მეც მივწვდები. ყველა მახსოვს ვინც მიყურებდა ზევით, მე ვწერ რეპს, იმათ ჩასვლა ეშლებათ. გული ისაა რაც სიტყვებს ვკარნახებს, მე ვბარავ გზას, შენ ყალბ ფლაკონს საყვარლად ატარებ. დავდექი ზღვარზე, მაგრამ ნაბიჯი მძიმეა, სიტყვებს წერ ისე თითქოს მჭიდში არკინა. ვერ გამაჩერებს ვერც გოჩა, ვერც გაბი, ბარი მიდის პირდაპირ გულზე, ვით ბასრი მახვილი. ეს რეპი იცოცხლებს ისე რომ არ ჩამოიქცევა, გულში რჩება მუდამ ჩაწერილი სიტყვა და დებატია. მეექვსე ბ კლასი წავა, მაგრამ ხმას ვერავინ წაიღებს. ეს ბარი რჩება მეხსიერებაში როგორც ძვლის ხმაური არიე. მე ვწერ ისტორიას და არა მხოლოდ სახელს, დღეს მეც გავდივარ ჩრდილში, მაგრამ ბრწყინავ შიგნით მკაცრად. დამიტოვე გული და არა სიცილი გარედან, როცა მეცხრე კლასში შევალ, გეფიცები ავაფეთქებ დარბაზს. მეექვსე ბ აღარ იქნება, მაგრამ დარჩება მელოდიად, სიტყვები ჩაგესმება, როცა გგონია რეპი არ ახსოვს კლასს. თვითონ წავლენ, შენ კი გაიხსენებ მელანქოლიას, მე ვრჩები ამ ფურცელზე, მეექვსე კლასის ქრონიკა ვარ.